მოგესალმებით ეთერში სამხრეთ სკაიპჩის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინეს აიძევარ. გასულ კვირას 21 ივნისს სამცხე ჯავახეთში სიტყვამ ნათესი ფართობები დააზრინა, რამდენად დიდია ზარალი და როგორ უნდა მოიქცეს მოსახლეობა ასეთ დროს. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან სტუმრად იმყოფება სოფლის განვითარების სააგენტოს სამცხე ჯავახეთის რეგიონული სამსახურის წამყვანი სპეციალისტი აგრარულ საკითხებში ლიანა თედორაძე. მოგესალმებით ქაბატონო ლიანა, მადლობა რომ ჩვენთან იმყოფებით ამ მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროდ. მსაცუხავად ცუდი ფაქტის წინაშე დადგა ჩვენი რეგიონი და მიუწოდოთ მოსახლეობას ინფორმაცია, როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ აღმოჩნდათ ასეთ დროს. პირველ რიგში რომ შევაფასოთ 21 ივნისს, ასე ვთქვათ, რა ზიანი მიადგა რეგიონს და რა სახის კულტურები არის ყველაზე მეტად დაზიანებული. მოგესალმებით, მეც მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობის და მოხარული ვარ კიდე იმის, რომ მომეცა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ფერმერებს გაუწიოთ დახმარება თქვენი სახით, გაუწიოთ კონსულტაციები იმის შესახებ, თუ რა შეიძლება მათ გააკეთონ და კონდეთ ასევე იმის შესახებ ინფორმაციაც, თუ რა რაოდენობის მოსავლიანობას მიადგა ზარალი ამ ცუდი ამინდიდან და სიტყვიდან გამომდინარე. მოგახსენებთ, რომ სიტყვა ძირითადად ამ ეტაპზე ზიანი მიაყენა ახალქალაქისა და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებს. ახალციხეშიც, ასპინძის მუნიციპალიტეტშიც დაფიქსირდა მცირეოდენი სიტყვა, მაგრამ ზარალი ამ შემთხვევაში არ არის დაფიქსირებული. ახალქალაქში საკმაოდ დიდი ნათესებია, ასევე იცით თქვენც და ჩვენმა ფერმერებმაც და მოსახლეობამაც დათესილი, დიდი რაოდენობის ნათესებია დათესილი კარტოფილის, მარცვლეული კულტურების ნათესები, ასევე არის შედარებით მცირე უფრო ტუბერები, ეს არის ჭარხალი და სტაფილო. მაგრამ ძირითადად ზიანი მიადგა აი ახალქალაქში, მაგალითად ძირითადად ორ სოფელში, ეს არის დილისკა და კუმურდო, სადაც ძლიერი სიტყვისგან ძალიან დიდი ზარალი იქნა მიღებული. დაზიანდა კარტოფილის ნათესები, ქერის ნათესები და ხორბლის ნათესები, როგორც გითხარი. ძირითადად დათესილი იყო 19400 ჰექტარი ფართობი, ანუ კარტოფილი იყო 8900 ჰექტარი, ქერი იყო 7900 ჰექტარი და ხორბალი იყო 2300 ჰექტარი. აქედან მთლიანად, ანუ კარტოფილი დაზიანებულია და 2060 ჰექტარი, ქერი 1260 ჰექტარი და ხორბალი 295 ჰექტარი. სულ მთლიანად არის 3615 ჰექტარი დაზიანებული სიტყვისგან. დაზარალდა 2700 ფერმერი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბევრი მათგანი მონაწილეობს აგროდაზღვევაში, მონაწილეობას იღებს, ბევრ მათგანს დაზღვეული აქვს და იმედია, თუ იმ ჩარჩოებს ჩაჯდებიან, რასაც აგროდაზღვევა ითვალისწინებს, მათ აუნაზღაურდებათ ეს ზარალი და სწორედ ამიტომ არის ეს აგროდაზღვევა შემოღებული. აქვე მინდა ვისაუბრებ შემდგომ აგროდაზღვევაზეც. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტშიც იყო ძლიერი სიტყვა. ძირითადად და აქ ნინოწმინდაში არის ეშტის სოფელი ყველაზე მეტად დაზიანებული და დაზარალებული ფერმერები, დაახლოებით 220 ფერმერია დაზარალებული. აქაც სულ მთლიანობაში 5500 ჰექტარი ნათესი ფართობები ქონდა კარტოფილი და მარცვლეული ერთად და 570000 ჰექტარი გვაქვს ამ შემთხვევაში უკვე დაზარალებული. დაზიანება არის სადღაც 50-დან 80%-ამდე. ეს არის საინტერესო, რამდენად მწვავე არის ეს ზიანი და ალბათ ფერმერებს ყველაზე მეტად იმის იმედი აქვს, რომ ის ნაწილი რაც გადარჩა სტექის დროს როგორმე აღიდგეს ეს მცენარეები ძალას და მაინც იქნება გარკვეული პროცენტულობით ბუნებრივია უფრო ნაკლები, მაგრამ რაღაც მოსავალი მოკლედ იქნება. რამდენად არის ამ ეს შანსი ეს პირველადი შეფასებით და რამდენად აღიდგეს ეს მოსავალი ასე თქვა ძალებს, თუ კი მოხდება შესაბამისი მოვლა ამ მცენარეების, რაც საღი გადარჩა ასე თქვა. კი ბატონო, მოგახსენებთ, აი რაც შეეხება მარცვლოვან კულტურებს, აქ ცოტა უფრო რთულად აქვს საქმე, იმიტომ რომ ამ დროს ხდება უკვე ვეროს გადამტრევა, ნუ მარცვალი უკვე არის რძისებს სიმწიფის ფაზაში დაახლოებით შესული და უკვე ძალიან ძნელია ამის აღდგენა.
კარტოფილისგან განსხვავებით. აი ამ ფერმერებს ახლა იყო ფერმერი, მაგალითად ზოგიერთი ფერმერი მე ვიცი, რომელთაც შემოტანილი ჰქონდა სათესლე მასალა, რომელსაც თვითონ აწარმოებდნენ სათესლე მასალას და შემდგომ აღარ დაჭირდებოდათ აი ამ სათესლე მასალაზე ხარჯების გაღება. ფაქტიურად ეს ფერმერები საკმაოდ კარგად დაზარალდნენ. აი ეს ზარალი საკმაოდ დიდ გავლენას მოახდენს ჩვენ რეგიონში სასურსათო მიმართულებით, ანუ სასურსათო პროდუქციის ხარისხზეც ძალიან ცუდად იმოქმედებს, ასევე იმოქმედებს მის რაოდენობაზეც. ანუ მარცვლეულის მხრივ ის რა შედეგებზეც უნდა გავსულიყავით, ჩვენ ფაქტიურად ვეღარ დავართ. იმიტომ რომ საკმაოდ დიდია ზარალი. კარტოფილს რაც შეეხება, კარტოფილში წელს ამ გლობალური დათბობებიდან გამომდინარე მოგეხსენებათ, რომ ცოტა გვიან მოხდა დათესვაც, იმიტომ რომ ამინდები არ იყო შესაფერისი, იყო საგაზაფხულო ყინვები და გვიან დაითესა ახალქალაქში განსაკუთრებით. ამიტომ კარტოფილი აი ვეგეტაციის პერიოდშია ეხლა, ტუბერის ჩამოყალიბების ფაზაში ჯერ არ არის. ამიტომ შესაძლებელია თუ კი მას დავამუშავებთ სპილენძის შემცველი პრეპარატებით, დავუმატებთ ბიოსტიმულიატორებს, იმიტომ რომ მცენარე სტრესში ჩავარდა, საკმაოდ დასტრესილია მცენარები და აი ამ სტრესიდან გამოყვანაში დაგვეხმარება სწორედ ეს ბიოსტიმულიატორები, ხოლო სპილენძის შემცველი პრეპარატები დაგვეხმარება იმაში, რომ თავიდან ავიცილოთ დაავადებულ ადგილებში სოკოვანი დაავადებების განვითარება, როგორც არის ალტერნარიოზი, ფიტოფტორა და ასე შემდეგ. Фузариозит. თუმცა ამას ვერ ავიცილებთ თავიდან, იმიტომ რომ ამინდები ისეთია, რომ შეიძლება რომ სოკოვანი დაავადებები ძალიან სწრაფად გავრცელდეს კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, არის ნალექები, არის მაღალი ტემპერატურებიც და ფერმერებმა სისტემატურად უნდა აკონტროლონ თავიანთი ნაკვეთები. ყოველ მესამე დღეს წვიმიან ამინდში შესაძლებელია სპილენძის შემცველი პრეპარატების წამლობა ჩაატარონ იმის გამო, რომ არ გავრცელდეს დაავადება. თუმცა უკვე როცა გავრცელდება დაავადებები, მე საჭიროა უკვე აქ ცოტა უფრო რთული ქიმიური პრეპარატების ფუნგიციდების ჩართვა. აი ჩვენ თასავარში ფერმერები ამბობენ, რომ ზოგს არ ქონდა ინფორმაცია სტიქის მოხდენის შემდეგ, აი რა პერიოდში უნდა დაიწყონ მცენარების მოვლა და რამდენად ასე თქვა დიდ ხარჩებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი, ესეც საინტერესოა. იმიტომ რომ ამბობენ, რომ აი შესაძლოა ზოგიერთ მცენარეს ამ ეტაპზე არ ეტყობოდეს ეს დაზიანებები ისე მკვეთრად, მაგრამ რამდენიმე კვირაში გამოჩნდება, რამდენად არის დაზიანებული. აი როდის უნდა მოახდინონ ეს რეაგირება ფერმერებმა? ანუ ფერმერებმა რეაგირება უნდა მოახდინონ ძალიან სწრაფად, როგორც კი ამინდი ჩაწყნარდება, ანუ გამოვა შესაფერისი, ნუ ეხლა წვიმიან ამინდში, რა თქმა უნდა ვერ მოახდენენ წამლობას, მაგრამ როგორც კი გამოვა შესაბამისი ამინდი და პირობები შეიქმნება იმის, რომ ეს წამლობა ჩაატარონ, სასურველია დროულად დაიწყონ ამისი კეთება. აქვე მინდა დავამატო, რომ აი რახან ესეთი წვიმიანი ამინდები გვაქვს, ნალექები ბევრია, ძალიან კარგი იქნება თუ სპილენძის შემცველ პრეპარატებს, ამ ფუნგიციდებს დავამატებენ მიმწებებლებს, იმიტომ რომ ცოტა დიდი ხნის მანძილზე დარჩეს მცენარეზე ეს, რათა უფრო ადვილად მოხდეს შეთვისება მცენარისგან. ასევე უნდა გაითვალისწინონ ფერმერებმა კლიმატური პირობები, იმიტომ რომ სადღაც 3 საათი მაინც უნდა იყოს ნორმალური 7 არაქარიანი ამინდი წამლობას, როდესაც ჩაატარებენ, რომ მოხდეს ნორმალურად შეთვისება. და მე აღნიშნე წევანაც, თუ გვაქვს ნალექებიანი ამინდი, ყოველ მესამე დღეს აუცილებელია ფუნგიციდების წამლობა და ასევე ბიოსტიმულიატორების მიშველება. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ თქვენ სწორად აღნიშნე რომ აი ეს ზარალი და დაზიანება მას მაშინვე იმდენად არ ეტყობა, როგორც შემდგომ უფრო შესამჩნევი ხდება მცენარისათვის, ხო? ამიტომ რაც დროულად მოხდება მისი წამლობა და დროულად მოხდება ამ წამლობის ჩატარება, მით ნაკლებად დაზიანებულ და დაავადებულ სამცენარეებს მიიღებთ ის, რაც დარჩა. იმიტომ რომ სოკოვანი დაავადებები ძალიან სწრაფად ვრცელდება და თუ დროულად არ მივხედეთ ამას, იქ უკვე მივიღებთ ჩვენ სხვა დაავადებებს, რომლებიც შემდეგ გადადის ტუბერზე, უკვე მოქმედებს ამ ვეგეტატიურ ნაწილებზეც და ნუ ვერ მივიღებთ სახს, როგორც სასურსათე ასე სათესლე მასალას, თუ ამ პირობებს არ გავითვალისწინებთ.
დიახ. ჩვენს რეგიონში აი ძალიან ბევრი წლის განმავლობაში იყო ხოლმე საკითხი და პრობლემა მოსახლეობისთვის, რომ რაღაც მისაღებ ფასად ვერ ყიდიდნენ პროდუქციას და თქვენ ცოტა ხნის წინ საუბრობდით, რომ შესაძლოა არა უკვე მოსალოდნელია, რომ მოსავალი იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე მოსალოდნელი იყო. საინტერესოა, აი რამდენად, ასე თქვა, რა წილი აქვს სამცხე ჯავახეთში მოყვანილი პროდუქციას ქვეყნის ბაზარზე და რამდენად მომახდა ეს შემდეგ გავლენას ქვეყანაში არსებულ საბაზრო ფასზე იმ პროდუქციისა, რაც ჩვენ აღვნიშნეთ, გულისხმობ ქერი, ხორბალი, კარტოფილი, სტაფილობა საბაზრო ნაკლებად, მაგრამ ძირითადად ეს ძირითადი ბოსტნეული, რაც რაზეც ვისაუბრეთ. კი ბატონო, მოგახსენებთ ახალციხეში და ასპინძაში შედარებით უფრო მეტი. ახალციხეში ძირითადად უფრო მცირემიწიანი ფერმერები ყავს და მსხვილი ფერმერები ცოტა ყავს, ვინც აწარმოებს აი მარცვლეულს და კარტოფილს, თუმცა ახალქალაქი, ნინოწმინდა, ადიგენი საკმაოდ დიდი ნაკვეთებით გამოირჩევა და საკმაოდ დიდი ნათესებია და საკმაოდ დიდი მარაგიც გვაქვს ამის. აქვე მინდა ვთქვა, რომ თუ ესე კლიმატური პირობებიდან გამომდინარე წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვი მომავალში რა იქნება, დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე საკმაოდ იმოქმედებს ეს პროდუქციულობის დაბალმოსავლიანობაზე. ეს რა თქმა უნდა საბაზრო ფასებსაც აწევს სავარაუდოდ, იმიტომ რომ ბაზარი ზოგადად, ბაზარ სახელმწიფო ვერ არეგულირებს დღეს და ფერმერს უკვე ძალიან ძვირი უჯდება დღესდღეობით კარტოფილის და ნებისმიერი პროდუქტი მარცვლეულისაც თუნდაც წარმოება, იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ რომ სასუქებიც ძალიან არის გაძვირებული აი ამ ინფლაციასთან დაკავშირებით, ფასები საკმაოდ გაზრდილია. წელს მინდა აღნიშნო ის, რომ კარტოფილის ფასი უკვე იყო ისეც მაღალი, წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ სავარაუდოდ შესაძლებელია, რომ ფასება მოიმატოს. მარცვლეულზე თავისთავად წელს ნათესი ფართობები მარცვლეულის ძალიან დიდი გვაქვს. დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, ვიცით უკვე ისიც, რომ საქართველოში უჭირს უკვე მოსახლეობას აი ამ ფქვილის ყიდვა და ძალიან ბევრმა ფერმერმა გადაწყვიტა, რომ თვითონ მოიყვანონ, აწარმოონ ხორბალი და თავისი პროდუქცია გამოიყენონ როგორც თვითგამოყვების მიზნით, ასევე რაც მოჭარბდებათ სათესლე მასალად შეინახონ და გასაყიდადაც გამოიტანონ. და ეს თავისთავად მე ვფიქრობ, ეს ჩემი მოსაზრება სავარაუდოდ გაზრდის ფასებს. დიახ, საინტერესოა ასევე ბუნებრივია პრევენციის გზები, როგორ უნდა მოხდეს სტიქიასთან გამკლავება, არა უშუალოდ მარტო სტიქის მოხდენის შემდეგ, არამედ იქამდეც. აი ამ შემთხვევაში როისაუბროთ სტიქის შემდეგ, როგორ უნდა მოიქცეს ფერმერი, ვის უნდა სთხოვოს დახმარება, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს 10,000-ობით ლარის ზარალი საკმაოდ დიდ ტვირთად აწევთ ფერმერებს. აი რამე თუ არსებობს რაიმე სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ამ ფერმერებს აუნაზღაურებს ამ ზარალს, ან ადგილობრივი თვითმმართველობა თუ არის ვალდებული, რომ რაღაც გარკვეული თანხის თანხით დაეხმაროს, ან თქვათ თქვენი სააგენტო თუ უწევს რაიმე სახის დახმარებას ამ შემთხვევაში? კი ბატონო, მოგახსენებთ, იცით ყველამ, რომ საზღვარგარეთის ნებისმიერ განვითარებულ ქვეყნებში ძალიან კარგად მუშაობდა აგროდაზღვევის პროგრამა და ფერმერები, რომლებიც აი ესეთ დროს ზიანს მიიღებდნენ, მათ აუნაზღაურდებოდათ ეს ზიანი და შედარებით უფრო ძლიერები იყვნენ, უფრო კარგად ძლიერები ჩვენ ფერმერებისგან განსხვავებით. მინდა აქვე ძალიან კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ და ძალიან სასიხარულოა, რომ 2014 წლის 1 სექტემბრიდან საქართველოშიც უკვე ამოქმედა აგროდაზღვევის პროგრამა. პროგრამას ახორციელებს სოფლის განვითარების სააგენტო. მასში გაერთიანებული არიან სადაზღვეო კომპანიები, სადაზღვეო კომპანიები არიან სხვადასხვა კომპანიებია. ფერმერს თავისურული სამეფო შეუძლია, რომ სადაზღვეო კომპანია თვითონ შეარჩიოს. ამ შემთხვევაში აი ამ სადაზღვეო კომპანია აფინანსებს მხოლოდ, ან სუბსიდირება ხდება წყალდიდობის შემთხვევაში,
სეტყვის შემთხვევაში, ქარიშხლის შემთხვევაში და საშემოდგომო წაყენებებიც არის აქვე ამ პროგრამაში, თუმცა ეს ჩვენ რეგიონზე არ ვრცელდება, იმიტომ რომ ეს უფრო სუბტროპიკულ კულტურებზია და უფრო დასავლეთში მცხოვრები ფერმერები იყენებენ. ხოლო ჩვენ ფერმერებს თავისუფლად შეუძლიათ მიიღონ აგროდაზრუვაში მონაწილეობა, ძალიან კარგი პროგრამაა. არის ძალიან ბევრი ფერმერი კმაყოფილი დღესდღეობით საქართველოშიც, ვინც კი აგროდაზრუვაში მიიღო მონაწილეობა და თავისი წვლილი შეიტანა ამ საქმეში. ამ დროს, ესე იგი, ყველა კულტურა ერთწლოვანი და მრავალწლოვანი შეუძლია ნებისმიერ ფერმერს დააზვიოს 5 ჰექტრის ჩათვლით, ხოლო და ფინანსდება 70%, ხოლო ყურძენი ფინანსდება 50%, ანუ 50% იხდის ფერმერი, 50 სახელმწიფო. მარცვლოვნების დაზღვევა შეუძლიათ მსხვილ ფერმერებს 30 ჰექტრის ჩათვლით, იმაზე მეტი არა, იმიტომ რომ სუბსიდიის სააგენტოს მხრიდან სუბსიდიის გაცემის უმაღლესი მაქსიმალური თანხა ეს არის 50,000 ლარი. ამაზე მეტ სააგენტო ვერ აფინანსებს. თუმცა შეუძლია ფერმერს მეტიც დააფინანსოს, მაგრამ სადაზღვევო კომპანიაში თვითონ შედის წილობრივად ამ თანხით. ამ შემთხვევაში ფერმერების ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა, რომ უნდა ქონდეთ მიწა აუცილებლად დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში, იქნება ეს საკუთრებაში თუ იჯარით, იჯარაც უნდა ქონდეთ დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში, ამ შემთხვევაში შეიძლება ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. ერთწლოვან კულტურებში, ნუ აქ უკვე ეტაპებია, რა პერიოდში, რა დონეზე უნდა იყოს, ვთქვათ, ესა თუ ის მცენარე აღმოცენებული, ვთქვათ, ნაყოფის მასა თვითონ რა დიამეტრისა უნდა იყოს, რომ აგროდაზღვაში მიიღონ მონაწილეობა, აგროდაზღვაში იყოს. აი, როდის არის რეკომენდირებული, რომ კი ბატონო, ერთგან კულტურებში, როდესაც თანაბრად არის აღმონაცენი აღმოცენებულის 90% და მიწის ზემოთ 10 სანტიმეტრ სიმაღლეზია განვითარებული, აი ამ 10 სანტიმეტრის ციკლის ფაზაში არის. ნებისმიერ კულტურაზე, ოღონდ აი ეს ფაზები და აი ეს უნდა იყოს აუცილებლად დაცული. მრავალწლოვან კულტურებში, ხილში უნდა იყოს 50% მაინც ჩამოყალიბებული ნაყოფი და შემდგომ ეს ნაყოფის დიამეტრი უნდა იყოს 0.8 სანტიმეტრის. კაკლოვნებში მაგალითად უფრო დაბალი, 0.4 სანტიმეტრის დიამეტრის უნდა იყოს ნაყოფი, იმიტომ რომ ჩვენ ვაზღვებთ მოსავალს და არა მცენარეს, ხო? ანუ ამით ჩვენ ვითვლით მოსავალს რამდენს მიიღებდა ფერმერი. აი ამიტომ არის საჭირო ეს მცენარის დაზღვევა, ისეც არ შეიძლება, იმიტომ რომ მცენარის ვეგეტაციის პერიოდში თუ მოსავალი არ აგვაქვს, ნაწილობრივ მაინც ვერაფერ მიხვდებით მოსავლიანობას რამდენს მოგვცემს. ამიტომ არის აი ეს აუცილებელი გასათვალისწინებელი ეს ფაქტორები. კენკრაში მაგალითად, კენკროვნებში უნდა იყოს კეთრად უკვე ჩამოყალიბებული ნაყოფი და ბუჩქიც უნდა იყოს კარგად ფორმირებული. ასევე ყურძენის შემთხვევაში უნდა იყოს მტევანი კარგად გამოხატული, რომ სადაზღვევო კომპანიამ უკვე ზარალის დათვლა შეძლოს. კი ბატონო, აი რაც შეეხება ფერმერებს, რა უნდა გააკეთონ ამ შემთხვევაში? აი ვთქვათ, ჯვარი წელია და იყოს სეტყვა, ხო? ამ შემთხვევაში 24 საათის განმავლობაში ფერმერი ვალდებულია, როდესაც სადაზღვევო კომპანიაში მონაწილეობს, რომ სატელეფონო ინფორმაცია მიაწოდოს ტელეფონით სადაზღვევო კომპანიას. შემდგომ სადაზღვევო კომპანია 15-დან 30 კალენდარულ დღის ვადაში მივა ფერმერთან და ხდება აქ აქტის შედგენა ზარალის მიხედვით და ამ აქტზე ხელს აწერს ფერმერიც და სადაზღვევო კომპანიაც. ესე იგი, ერთწლოვან კულტურებში 15 დღეში უნდა მოხდეს ზარალის შეფასება, მრავალწლოვან კულტურებში 21 დღის კალენდარული დღის ვადაში უნდა მოხდეს ზარალის შეფასება. არის ისეთი შემთხვევაც, როდესაც ფერმერი არ ეთანხმება მაგალითად სადაზღვევო კომპანიას ზარალის ეჭვეპარება რაღაცაში, მას შეუძლია რომ მოიწვიოს დამოუკიდებელი ექსპერტი და ამ ექსპერტთან ერთად ჩაატაროს ეს ზარალის აღრიცხვა. ანაზღაურება ხდება, როდესაც ზარალი დადგინდება, აქტი შედგება და ამ აქტს ხელს აწერს ასევე სადაზღვევო კომპანიაც და
აწესხებს ფერმერიც, ხო? აქტის შედგენიდან 15 სამუშაო დღეში უკვე უნდა მოხდეს თანხის ჩარიცხვა. ძალიან კარგი. თუმცა აქვე დავამატებ ფერმერებს, რომელთაც არ აქვთ სადაზღვეო თანხა, ის თანხა რო დაზღვევის თანხა გადაიხადონ, ეს არ არის ისეთი, სადღაც ჰექტარზე 400 ლარამდე უწევს დაახლოებით. და ამაზე, ამის შესაბამისად მინდა ინფორმაცია მივაწოდო ფერმერებს იმაზეც, რომ შესაძლებლობა აქვთ, რომ აიღონ აგროკრედიტი, შედარებით დაბალ პროცენტიანი აგროკრედიტი, რითაც უკვე შეძლებენ დააზღვნენ თავიანთი მოსავალი. სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში როგორი ტენდენციაც შეიმჩნევა, არც ისე ბევრ ადამიანს აქვს აგრო დაზღვევა და ზარალის მოხდენის დროს ფაქტობრივად ჩებიან ამ პრევენციის გარეშე. აი ამ შემთხვევაში ვისაც არ აქვს აგრო დაზღვევები და მიიღეს ამ ადამიანებმა ზარალი, აი ვის უნდა მსთხოვონ ამ ზარალის თუმთლა დანაზღაურება არა განკვეოწილად რაიმე სახის დახმარება, მაინც თუ არსებობს რაიმე პროგრამა ან ვისი ვალდებულება შეიძლება იყოს ეს? აი ამაზე ახლა მე ნაკლებად კომპეტენტური ვარ, შესაძლებელია მიმართონ რეგიონში არსებულ ადმინისტრაციულ ერთეულებს, თუ მათ ალბათ, ნუ არ ვიცი, ექნებათ განსაზღვრული თანხები ამაზე გამოყოფილი, შესაძლებელია რომ ისინი დაეხმარნენ, თუმცა მე ვიცი რომ კომისიაში ჩართული არის ხოლმე ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლებიც, ითვლიან ზარალს ერთად. წინა წლებში ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევები, ჩვენც ვიყავით კომისიაში, ერთობლივი კომისია იყო შექმნილი და იყო შემთხვევები, როდესაც მერია მაუნაზღაურა ზარა თუ ძალიან დიდი ზარალი მიადგა ფერმერს. მაგრამ ყველა შემთხვევაში მე მაინც ვურჩე ფერმერებს, ეს ამაში ახლა 100%-ით არავინ არ ვარ დარწმუნებული, მაგრამ აი კლიმატური ცვლილებები ისე ისეთი მიდის აი ამ ბოლო წლებში მაინც, რომ მე ყველა ფერმერს ურჩევდი, რომ კარგი იქნებოდა თუ აგროდაზღვევაში მიიღებდა მონაწილეობას, იმიტომ რომ აგროდაზღვევა ერთ-ერთი 100%-იანი გარანტია იმისა, თუ ვთქვათ, აი იმ დონეზე, ნუ ძალიან დაუზიანდა სეტყვით იქნება ეს, ქარიშხლით იქნება, თუ ნებისმიერი პირობებით გამოწვეული, ცუდი კლიმატური პირობებით გამოწვეული დაზიანება ამას აგროდაზღვევა აუნაზღაურებს. ოღონდ კიდე განვარტე მე წევან და კიდე გავუსმევ ხაზს, რომ აი აქ უნდა იყოს აბსოლუტურად დაცული ის ყველა პირობა, რასაც აგროდაზღვევა მოითხოვს თვითონ. მადლობა, მადლობა ქავთონლია. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით რეგიონის მოსახლეობისთვის მიყენებულ სეტყვის მიერ ზარალზე, ძალიან ბევრი ნათესი ფართობები და ხეხილები დაზიანდა. ამ საკითხების ასაუბროთ, როგორ უნდა მოიქცეს მოსახლეობა, რა საპრევენციო ღონისძიებების გატარება არის შესაძლებელი. ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა სოფლის განვითარების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის წამყვანი სპეციალისტი აგრარულ საკითხებში, ლიანა თედორაძე. მადლობა კიდევ ერთხელ კაპიტან ლიანა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ, იმედია დაეხმარებით ფერმერებს და მოტივაციას აუმაღლებთ, რომ მიიღონ აგროდაზღვევაში მონაწილეობა, რათა ზარალი ნაკლები ნახონ და მათი ეკონომიური მდგომარეობა შედარებით უფრო გაუმჯობესებული იყოს. მადლობა, დაგემშვიდობებით, საპასუხო მაყურებლებს ნახვამდის.